რუსეთის მოკავშირე უნგრეთის პრემიერი ევროპასთან ვაჭრობას განაგრძობს და პირდაპირ თუ ირიბად ევროკავშირის გაფართოებას მხარს არ უჭერს. თუ პუტინის თანამოაზრე ვიქტორ ორბანი ამ პოზიციაზე დარჩება, საფრთხე შეექმნება როგორც უკრაინის, ასევე საქართველოს ევროინტეგრაციასაც. ევროპული საბჭოს პრეზიდენტს ვიქტორ ორბანი წერილს უგზავნის. ის შარლ მიშელს მოუწოდებს არ მოიწვიოს საბჭო უკრაინის საკითხის განსახილველად. წერილში ორბანი ამბობს, რომ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების დაწყება ნაადრევია. ამისთვის არასაკმარისია როგორც პოლიტიკური, ასევე ტექნიკური მომზადების დონე. ვიქტორ ორბანის წინააღმდეგობა არა მხოლოდ უკრაინის საკითხს, არამედ გაფართოების მთელ პაკეტს უქმნის საფრთხეს, რაც იმას ნიშნავს, რომ პრობლემა ამ მხრივ დიდი ალბათობით საქართველოსაც შეექმნება. Მე კვლავ მჯერა, რომ ევროპული საბჭო არ არის მზად მიიღოს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. თუ კი არ შედგება კონსენსუსი ჩვენს მომავალ სტრატეგიაზე უკრაინის მიმართ. საჭიროა მომავლის გააზრება და საზრიანი მიდგომა, წევრი ქვეყნების პოლიტიკურ და ფინანსურ რეალობებზე დაყრდნობით. ეს დამატებით ძალისხმევას დროსა და ყოვლის მომცველ ასახვას მოითხოვს. მოგიწოდებთ, არ მოიწვიოთ ევროპული საბჭო ამ საკითხების გადასაწყვეტად დეკემბერში, რადგან კონსენსუსის აშკარა ნაკლებობა აუცილებლად მარცხს გამოიწვევს. ევროპულმა საბჭომ თავიდან უნდა აიცილოს ეს კონტრპროდუქტიული სცენარი ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი აქტივის ერთიანობის სახელით. პოლიტიკოსი, რომელიც ხდება და ხელს არტყმებს ვლადიმერ პუტინს და ამავე დროს წინააღმდეგია რუსეთის წინააღმდეგ სანქციების შემოღების და წინააღმდეგია, რომ უკრაინას გაეწიოს სამხედრო დახმარება რუსი აგრესორის, ასე ვთქვათ, მოგერიების პარტებში, ბუნებრივია, თქვათ, მისგან ალბათ არ არის ექსტრაორდინალური იმის გაგონება, რომ ის ეწინააღმდეგება, ასე ვთქვათ, უკრაინის ხარდაჭერას ევროპულ სტრუქტურებში. რა თქმა უნდა, ეს მოქმედებს ორმაგი სტანდარტებით, ხო? ანუ, თქვათ, თითქოს ხარს უჭერს საქართველოს და არ უჭერს ხარს უკრაინას. განათლების სამინისტროსთან მასწავლებელმა მაია ეკალაძემ შიმშილობა დაიწყო. განათლების მინისტრმა სკოლის დირექტორების კანდიდატების მოთხოვნები არ დააკმაყოფილა. განათლების სამინისტროს კი მიცემული ვადა ამოეწურა. მაია ეკალაძე და დავით ფერაძე სამინისტროსგან მათი დისკრეციის წესით თანამდებობაზე დანიშნას და სკოლებში არჩევნების სამართლიანად ჩატარებას მოითხოვენ. პედაგოგები პროტესტის შეწყვეტას არაპირებენ, სანამ მათ მოთხოვნებს სამინისტრო სრულად არ დააკმაყოფილებს. ცნობისთვის, დირექტორთა არჩევნები 9-ზე მეცაჯარო სკოლაში ჩატარდა, თუმცა სამინისტრომ სამეურვეო საბჭოებს ასარჩევა დირექტორობის მხოლოდ თითო კანდიდატი წარუდგინა. სკოლის დირექტორობის არაერთი მსურველი კი არჩევნების მიღმა დარჩა. შიმშილობის გადაწყვეტილება მას შემდეგ მივიღე, რაც კიდევ დამატებითი დროის მიცემის შემდეგ მაინც არ გაგვეცა პასუხები ჩვენს კითხვებზე. ეს გასაუბრებები იყო დანაშაული და რაღაცა ფორმით სამინისტრომ ეს უნდა აღიაროს. ეს კონკურსი არ იყო გრან-პრის კონკურსი და რაღაცა სილამაზის კონკურსი, რომ რაღაცა ნიშნის მიხედვით ირჩევდნენ ადამიანები. თუ არ აგვირჩიეს, ესე იგი ცოდნა დაგვიწუნეს, ცოდნა როგორ დაგვიწუნეს, როცა კომპეტენცია დადასტურებული გვაქვს. ტესტი დავწერე. მნიშვნელოვანი არგუმენტები გვაქვს. ამ არგუმენტებს პასუხი არ აქვს. შესაბამისად, სხვა გამოსავალი აღარაფერი დაგვიტოვეს, მხოლოდ ის, რომ დღედაღამ ვისხდეთ აქ. ქართული ოცნების რუხი კარდინალი, ყოფილი გენერალური პროკურორი და რუსეთის აგენტობაში მხილებული ოთარ ფარცხალაძე საქართველოში სახელმწიფო დაცვის სანომრე ნიშნებით გადაადგილდება. ამაში კი ბიძინა ივანიშვილის გუნდის წევრები საგანგაშოს ვერაფერს ხედავენ. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დასანქცირებული ფარცხალაძე, რომელსაც პრეზიდენტმა საქართველოს მოქალაქეობა შეუწყვიტა, ქვეყანაში რუსული პასპორტით უპრობლემოდ შემოდის. ოცნების გუნდის წევრები რუსეთის აგენტობაში დადანაშაულებული პირის საქართველოში ყოფნით საშიშროებას ვერ გრძნობენ. ოპოზიციის ლიდერები კი შიშობენ, რომ რეაგირების გარეშე დარჩენილი ეს ფაქტი საერთაშორისო პარტნიორებისთვის კიდევ ერთი უარყოფითი სიგნალი იქნება, განსაკუთრებით იმ დროს, როცა საქართველო კანდიდატის სტატუსს ელოდება. ქართული ოცნება, როგორც რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება, ბუნებრივია, რომ არაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის წევრს რაიმე შეზღუდვა ან დაბრკოლება შეუქმნას. ოთარ ფარცხალაძის ადგილი არის საპატიმროში, ვინაიდან ის არის აქტიური მოქმედების რუსი ჯაშუში. ის დაასანქცირებს იმისთვის, რომ მას ჰქონდა გავლენა პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაზე რუსეთის ინტერესების ასარგებლოდ და ის საქართველოში. ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ მთავრობა და ქართული ოცნება არ აღიარებს ამ ბრალს და
მას აძლევს შესაძლებლობას ამ სავარაუდო ინტერესების გატარებაში. თუ ის აეროპორტით საზღვრის გავლით დაბრუნდა საქართველოში, გარწმუნებთ, რომ ყველა შესაბამისი სტრუქტურა, რომელიც საქართველოში ვიზიტორებს შემოსვლას აკონტროლებს, არის, რა თქმა უნდა, სულ მზადყოფნაში. არაფერი სკანდალური ამაში არ არის და რაღაც ახალი სენსაცია აქედან უბრალოდ არ გამოვა. Sul procesul de rochebă Eurocaușirii Sabolop a suhăm de găhte bătuara săcartul Eurocaușirii Eurobis candidat îi cuvânăm. Tot chmet dat chmet de câmbers Eurocaușirii lideri biotșeșu de cuvânt președintele de premieri Brusel și Sheikri băbiând de gădat scodele băscamu ați xade ben cartul iot ne băgi dașachele buli. Scrad dat chmet șesrule băs arch carob sut no biase ve isit turogoria mati samuk medo gigma dat chmet bici șesrule blad. Ot ne bici oponent abi pirta bira ambo benom săcartul oschali suple băs Eurobis Euroba arsurs radganis pro Rusia tunte statusis მისაღებად ქართველმა ხალხმა განსაკუთრებული აქტიურობა გამოიჩინა. Სწორედ ამიტომ თუ პასუხი დადებითი იქნება, ეს მხოლოდ ადამიანების იმ დიდი ნაწილის დამსახურება იქნება, ვინც ევროპისკენ ისწრაფვის. Ცხრა პუნქტი შესრულებას ფაქტია და ხედავთ რომ ეს პუნქტი არ შესრულებულა, მეტიც სამოქმედო გეგმაც კი არ გამოქვეყნებულა ამ ცხრა პუნქტის შესასრულებელი და ჩვენ რეალურად არ ვიცით საქართველოს ხელისუფლება ან რაზე შეთანხმდა ევროკომისიასთან ან რას აკეთებს მათ შესასრულებლად. ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურების წარმომადგენლებმა არაერთხელ განაცხადეს იმის შესახებ, რომ ისინი პარტიის ცემენ ქართული ხალხის არჩევანს და ითვალისწინებენ თუნდაც ამ კლუბების შედეგებს. Ბევრი რამე დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, თვითონ ქართულ საზოგადოებაზე, რომელმაც ალბათ უნდა გაითავისოს ის ფაქტი, რომ ქართული ოცნება აფერხებს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 9:00-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.